უსარგებლო სტატისტიკა. ვაკის პარკიდან მეტრო თავისუფლების მოედნამდე დაახლოებით საშუალო სიმაღლის მამაკაცის 12500 ნაბიჯია. ჩვეულებრივი სეირნობით ადამიანი ამ მანძილს 75 ან 80 წუთში დაფარავს. შადრევანში, რომელიც თავისუფლების მოედანზე მდებარეობს, 480000 ლიტრი წყალი ჩადის. ეს წყალი რომ 20 წუთში დაილიოს, ამისთვის 192000 ადამიანია საჭირო. საშუალო ზომის სოფლის ქათამი 7 ლარი ღირს. თუ ადამიანი გაყიდის 121428 სოფლის ქათამს, ჯამში მოაგროვებს 850000 ლარს, რაც საკმარისია 1 კილოგრამი გამდიდრებული ურანის შესაძენად. დაიმახსოვრეთ, რა იცით რაში გამოგადგებათ.